ჩვენ გვაქვს ბიძინა ივანიშვილის პირად ანგარიშ წორებასთან საქმე. ის არის უბრალოდ გაბოროტებული ნიკა გვარამიაძე, რომელიც ფაქტურად დევნა ამდენი წელი შანტაჟიდან დაწყებული. აი არც ყველაფერი რაც კი შეიძლებოდა გააკეთა, ტელეკომპანია რუსთავიორი ჩაიგდო ხელში, იფიქრა რომ დაამთავრა და შვებით ამოისუნთქა და უცებ აღმოჩნდა რომ ამ ადამიანებმა ორი ახალი არხი გააკეთეს და გვარამიამ გააკეთა არხი, რომელსაც უკვე აქვს იმხელა რეიტინგი, რაც ივანიშვილის არც ერთ ტელევიზიას არ ღირსებია, რომელიც კი ოდეს მექონია და რომლებშიც კი ათეულობით და ასეულობით მილიონი ლარი დაუხარჯავს. ისე სხვა შორის ჯობს ის მენეჯერები ატაროს პროკურატურაში, რომლებმაც მისი ფული გაფლანგეს სხვადასხვა დროს 2-9 არხის და მერე GDS-ის დროს. შესაბამისად ეს ადამიანი არის უბრალოდ გაბოროტებული, აკვიატება აქ უკვე ნიკა გვარამია სახით და ნუ აი არ შერყეულია უკვე ჭკუიდან და ვეღარ ხვდება რომ რაღაცა ღრები არსებობს და ისეთ რა პროკურატურაც მე მგონი რას აკეთებს, იცით ვინაიდან იციან რომ ივანიშვილი გაგიჟებულია უკვე და ითხოვს რომ გვარამია დაიჭირონ, თვითონაც ახლა არ მგონი ასეთ შეშლილები მუშაობენ პროკურატურაში რომ ვერ ხვდებოდნენ რომ გვარამიას დაჭერას ნინო არაფერს არ გამოვიცხავ. ჩვენ საგიჟეთი გვაქვს. ჩვენ სიგიჟესთან გვაქვს საქმე და შესაბამისად ვერაფერს ვერ გამოვიცხავ. უბრალოდ მე რა მგონია, იცით რომ პროკურორები ვერ უბედავენეთ როგორც ჩანს ივანიშვილს უთხრან რომ ეს ამ საქმეს არ აქვს სამართლებრივი მომავალი და უბრალოდ არაფერი არ გამოვა და რაღაცა ხან ერთ ბრალს დაამატებენ ხან მეორეს და იმას აჩვენებენ, ეთქობა რომ რაღაც საკეთებენ, რომ საქმეში არიან და აი იბრძვიან გვარამიას წინააღმდეგ.